დავით დოიაშვილის ვასო აბაშიძის სახელობის მუსიკისა და დრამის თეატრის ხელმძღვანელის თანამდებობიდან გათავისუფლებას ეხმაურება რეჟისორი და თეატრალური უნივერსიტეტის გამგეობის წევრი ანდრო ენუქიძე, რომელმაც სოლიდარობა გამოუცხადა მას და განაცხადა, რომ თავის დროზე ბათუმის თეატრიდან წასვლა რომ მოუწია, დოი იყო ერთ-ერთი პირველთაგანი, რომელმაც დახმარების მეგობრული ხელი გაუწოდა მას ვემადლიერები და არა მარტო ამიტომ. ბევრი უზომოდ საინტერესო სპექტაკლი რომ დადგა, იმიტომაც თუნდაც ბათუმის თეატრში. ის აცხადებს, რომ არ მიაჩნია დოი ვასო აბაშიძის თეატრიდან მოკვეთა სწორ გადაწყვეტილებად და აცხადებს, რომ ეს არის ძალიან ცუდი ფაქტი თან დაპირისპირებაში ჩართული უკლებლივ ყველა მხარისთვის. ეს განცხადება მან სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა. სამეფო უბნის თეატრი ავრცელებს მხარდამჭერ განცხადებას და ისინი წერენ, ჩვენი სრული სოლიდარობა და მხარდაჭერა ახალი თეატრის თითოეულ წევრს და ყველა მამაც ხელოვან საქართველოში, ვინც იბრძვის გამოხატვის თავისუფლებისთვისა და სამართლიანობისთვის ჩვენს ქვეყანაში. მისი გათავისუფლება არის თავდასხმა როგორც წარმატებულ თეატრალურ პროცესზე, ისე თავდასხმა გამოხატვისა და შემოქმედებით თავისუფლებაზე, ვკითხულობთ სამეფო უბნის თეატრის განცხადებაში. ასევე მათ განცხადებაში ნათქვამია ისიც, რომ დავით დოიაშვილის გათავისუფლება არის გამოუსწორებელი დარტყმა ქართული თეატრის პროცესზე. ასევე ჟურნალისტი სოფიო ხუნწარია ავრცელებს განცხადებას. ის წერს, რომ თანამდებობიდან გაათავისუფლებს ადამიანი, ვინც გააცოცხლა თეატრი, რომელიც ყველას მივიწყებული ჰქონდა. შექმნა ერთ-ერთი საუკეთესო დასი და თანამედროვე თეატრი. შექმნა საუკეთესო რეპერტუარი, თეატრში მიიყვანა მაყურებლის ახალი თაობა და მისი თეატრი არის ცოცხალი, წერს ის განცხადებაში, რომელიც Facebook-ზე გამოაქვეყნა. ასევე ვასო აბაშიძის სახელობის სახელმწიფო პროფესიული ახალი თეატრის მსახიობებმა გააკეთეს განცხადება და მათ განაცხადეს, რომ არ აღიარებენ კულტურის სამინისტროს ამ გადაწყვეტილებას, რომლითაც თანამდებობიდან გადააყენეს მათი ხელმძღვანელი დავით დოიაშვილი. ისინი ამბობენ, რომ დავით დოიაშვილზე არის თავდასხმა თითოეულ მათგანზე და თუმცა მიუხედავად იმისა, რომ სოლიდარობის არაერთი განცხადება გამოქვეყნდა, ასევე იყო განცხადება მაგალითად კულტურის კომიტეტის თავმჯდომარე გიორგი გაბუნიასგან, რომელმაც განაცხადა, რომ როდესაც სახელმწიფო საბიუჯეტო ორგანიზაციის სახელით აკეთებ პირად პოზიციებზე დაფუძნებულ პოლიტიკურ განცხადებებს, ამავე დროს მიზანმიმართულად უკეთებ პარალიზებას თეატრს და თვეების მანძილზე არასრულებ დებულებით გათვალისწინებულ უმთავრეს ფუნქციას და არ ემსახურები ხელოვნებას. იმას, რისთვისაც სახელმწიფო გაფინანსებს, ბუნებრივია და ლოგიკურია, რომ შენი ადგილი ვერ იქნება იქ, სადაც იყავი, წერს გიორგი გაბუნია და ასევე დღეს თბილისის მერი კახა კალაძეც გამოეხმაურა ამ ფაქტს. მან განაცხადა, რომ არ იცის საფუძველი თუ რის გამო გაათავისუფლეს დავით დოიაშვილი, თუმცა ამბობს იმას, რომ თუ მას პოლიტიკაში მოსვლას უნდა, შეუძლია რომ ასე მოიქცეს, თუმცა თუ არის იქ, სადაც იყო, მაშინ უნდა იმუშაო და მიხედო კონკრეტულ მიმართულებას, ასე მიაჩნია თბილისის მერ კახა კალაძეს და სწორედ ასე ეხმაურებიან საქართველოს მთავრობის წევრები დავით დოიაშვილის გათავისუფლებას.